სპორტსმენს ჰორმონები აერია. აუ არა, მაგაკ ფორმაში ვარ, დღეს ეს ფინალი უნდა გავდო. ვეჭველი უნდა დავდო, ესე წონა ჩაბარებული მაქვს. დოპინგ კონტროლი ჩაბარებული მაქვს. პროტეინები ყველაფერი მიღებული მაქვს, ეს დილითავლი, ესეც დავლიე. ესენ. ა ამა საკრა. ქალის ჰორმონებს საკრა უ. აუ ეს ქალების გუნდმა დატოვა და ესეც დავლიე, უეჭველი დავლიე. ვაჰ, ბიჭო, მარა დილითავლიე და აქამდე უეჭველი რაღაცას იზავდა შანს. ვაჰ, რაუნდა მიქნას ისე ჯანზე ვარ, გამორიცხულია, პროსტ არაფერს არ მიზავს, მარა ეს როანზორამ გაიგოს, ეხა ხო უეჭველი მომკლა. ვაჰ, კაი, არაფერი, არაფერი, დავაი, ბიჭო, ისმა დავანგრიო. ის უნდა დავშანო. ეგრე ჩემი გიჟი, აა ჩემი ლამი. დღეს ვინ იგებს ფინანს, ბიჭო? ეგ შემართება მომწონს, ეგ შემართება მომწონს, ეგ შემართება მომწონს, ბიჭო. შენ გენას ოდის ყოფილი ვარ ნაკლებში. ვიცი რომ არასდროს ყოფილი ხარ, ჩემი გაზრდილი ხარ, ბიჭო. ვიცი, ბიჭო. ხაზურ. რა გინდა მითხარ? ხაზურ, ვისა? აი, რაღაცნაირად ვარ რა. ცუდაკია, ცუდაკი არა ვარ, მაგრამ კარგადაც არა ვარ, აი. გი არ გამაგიჟო, გეხვეწები ახლა. რა მეტრა მოხوارგათ, მითხარ? არა, არა. მითხარი იცოდე, ფინალი გაქვს. არა, არა, ფინალი არ მკი ვარ, არა, არა. ხო, რა გამაგებინე, მითხარი, ა? აუ, როგორ გითხარ? აი, მუცელში თითქოს პეპლები დაფრინავენ და რაღაც სასიამოვნოში. შეშემოგებლე, გია, მომისმინე. არაფერი, ბიჭო, პროტეინების ბრალია, უეჭველი და ნერვიულობა მიცის. წინა საფინალოა, ნერვიულობაა, ძმაო და ყველაფერი. ეგ არის ნერვიულობა მიცის ყველაფერი. აუ, არ მოდუნდი არაფერი, ვსიო. ეგ ნერვიულობა სამომავლოდ რამე გართულებებს ხო? რა გართულებებს, გია, არ გამაგიჟო ახლა, რა გინდა? რა გინდა მითხარ? ანუ ნერვულ სისტემაზე, რა ვიცი, ფსიქიკაზე ხო არ იმოქმედებს მე? ბიჭო, არ გინდა ნერვული ფსიქიკა და რაღაცები? არ გინდა, მომისმინე, შენ უნდა იფიქრო მარტო ახლა მოგებაზე. დავაი გავიდა. ბიჭო, ხო არაფერი არ მithოვია შენთვის, მაგრამ აქამდე მოგიყვანე, ყველაფერი რაც ვიცოდი, გასწავლე და შენგან რაც ვითხო. ერთი медаლი მინდა ახლა, გადი ფინალი, მოიგე და მომიტანე ოქროს медаლი ძმაო. მეც მე შენგან არაფერს არ ვითხო. აი, ჩემ თავს გავიცე, ეს ხელაც არ გიფიქრე, ეს ვაიპარსო, აი просто შენ გვალთავს იმენა დააკვდება რა. ია, დედასფიცა ვარ, გერგერები თუ არა, თუ არ დაგელეწო გადაგიარო ახლა. რას მეუბნები ბიჭო, რა გინდა? აუ, არაფერს, ანზორ, არა. რა გინდა, აპა, მითხარი რა, ამე ავიპარცო და რა უნდა ვქნა? წინა საფინალოდ რას მეუბნები ბიჭო, ა? ნერვიულობ, ანზორ. რა ხდება? რა მოგივიდა მითხარი? გამაგებინია? რა გეტაკა მითხარი ბიჭო? რა გინდა ბიჭო? რა მეტაკა კი არა, ნორმალურად მელაბარაკე. შედეგენია გეტაკა შენ თუ кайია. რა ჭის ბიჭო? რა დღეში გაქვს ნერვები? რა სკვირი ხარ? რა გინდა ბიჭო? გამაგებინია? აუ, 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 ანზორ, რა ხდება მითხარი? არაფერი, არაფერი. რა სკლავ აპა ბიჭო, რა გინდა? რეებს მიწივ და რა გინდა? გამაგებინია? გაუსკრი კაცი ნერვები ფინალიზე. აუ, მომისმინე, кай, ძალიან გაინტერესე რა. მაინტერესებს ბიჭო, გეტყვი ყველაფერს მაშინ რაც მინდა რა და მოისმინე პირდაპირ, იმიტომ რომ ამომივიდა უკვე ყველაფერი კენშია. სა და არ მინდა ის ჭიდაობა რა, არ მინდა ეს ზალადობა, არ მინდა ვიმეს რომ ვატკილო, ყველა მოჭიდავ თუ ვიმეს აქამდე რამე ვატკილო. ბიჭო, მინდა რომ ყველა მაპატიოს. მოჭიდავ ხარ ბიჭო, უნდა ატკინო, გადმოიღო, დაარტყა კისრულზე, ბალეოი გაუკეთო, უნდა ატკინო, ხეცი ხარ ბიჭო, აპა, რა უნდა ქნა, გამაგებინე ბიჭო. რატომ შლი ნერვებზე ძმაო, რა გინდა მითხარი, ა? ანზი, მომისმინე. ანუ მე ეგეთი აღარა ვარ, მართლა აღარა ვარ. შეიძლება ადრე მართლა მიდოდო რომ ვიღაც რაღაცა მეტკინა. ვიღაცისთვის რაღაცა მომეტეხა, მაგრამ მე შევიცვალე. ეხა პირი აიხა, მინდა რომ იმ წასე წაქცეულთან მივიდე. აი ეს ხელი გაუწოდო, წამოვაყენო და ორივე ერთად საძღაც შორს გამიქცეთ, ისე რომ ვერავინ ვერ მოგვაგნოს საერთოს. ია, შენ სულ გამოყ***ი ხო? თუ რა ამაზე მიწას ხოტიადე ბიჭო, რა ვარ ამაზე ბიჭო, შენ ამხედე თალეში ბიჭო და მოიხოდე ცოტა გავგიჟდი კაცი ბიჭო. რას მიკეთე ბიჭო? ა? ხელი რანაირად? ე მასე ბიჭო, ხელი როგორ გამაგრე? მარა ჯერიკეთ გავალ იმას მიდი შენთანაც. მიდი გამიშტა. შეახوار რო კაცო, ხელი როგორ გამაგრე? ე მასე ბიჭო, წადი ძმაო ჯერის დააგდე და მე რას გინდა მე მიქენი, შემოდი ახა კაცო. ვიყოფილა ეს ბიჭო. რაც მინდა? ხო! როგაკ ტყიპო? გია. გია გემუდარი მოდი კიდე. აი ამ დამელაპარაკე ძმაო. დამელაპარაკე ბიჭო, იქნება რაღაცა ფინალის დღეს რაღაცა ხდება, დამელაპარაკე მითხარი რა გიყვე. მომი, ანუ რა გინდა რომ გული გადმოგიშალო, ჩემი პირადი მოგიყვე? ვერ ეგიცები ვერასდროს. დამაგიშე ბიჭო. ო შეშემოგებლე ძმაო, აგე რა, ჩემი ბალავანი, აუმარჯო ძმაო. მას ვენაცვალე მე. ვენაცვალე, მოწინააღმდეგე მძადარი, უკვე შეგაძლია დავიწყოთ რა, გელოდებათ ყველა ბატონო. მოწინააღმდეგე. მიდი ახლა, ჰე. გესმის ხო? გესმის ხო? მოწ უბრალოდ გამაგები რა, ყველა ჩემს წინა ამდე, რატო? აი, რა გინდა საერთოდ, რატომ მოეწრე გამა? ვინ მოწინა, რატო ხარ ჩემს წინა ამდე? რა დაგიშავეთ გამაგებინებ? უბრალოდ გამაგებინეთ, რა დაგიშავეთ? მეტი, არაფერი არ მინდა. საერთოდ არაფერი. რა ჭირს ბიჭო ამას? არაფერი ძმაო, ფინანშია კაცი და ხო, ყველა ისე გამოხატავს თავისებურად და ხო თქვი, არაფერი ძმაო, ერთ წუთში აგერ შენთან ვარ, ყველაფერი გელოდებით რა, მალე კი ბატონო, ხო ძემ ყავს უეჭველი ბიდ გლოქროში გვის ჩემი არა ხქია მედალი. გია, მომისმინე.
და ჯექსენ შემოგევლე არაფერს არ ვითხოვ ძმაო არაფერს არ ვითხოვ ბიჭო ტატამზე შედი ჩაუმუხლე პირდაპირ ასე შეუვარდი წელში და მოხვია ის რა ქვია ხელები მაგას ხო შეიძლება ჩეულებრივად და აი მასკერი რა ქვია მოხვია ხელები ჩეულებრივად ხო ხო მე რა დავშვებით რომ მოხვეთ იმ ხელს ვეხუტებით ვეხუტებით და ამით გამოვხატავთ იმას რომ ჩვენ გასაყობი არაფერი არ აგვაქვს და საერთოდ სარწმუნოებით არაფერი ჩვენ ერთნი ვართ ერთი დიდი ოჯახი ვართ აღარ შეგვიძლია უკვე მართლა ეს მინდა რომ ყველამ გაიგოს რომ ჩვენ ვართ ერთი დიდი ოჯახი რა გინდა კი ვერ გერევი ბიჭო ვერ გერევი ჩემი გას ყველა ილეთი გასწავლეთ ახლა დაგაფშვნიდი ახლა ამას ჩაგარტყავდი თავში გაროჭე რა გავაკეთე გადი ბიჭო რინგზე რა გინდა გამაგებინე ბიჭო ა აუ რა უაზრობას მეურე ბანძო გეხვეწე მე მგონი ეხლა გასაგებია ხო მე რინგზე კი არა ტატამზე ფეხს არ გავადგავ რატო რატო ბიჭო ისთვის მოგიყვანე მითხარი რა თუნდა მაგას გიყარა გზარდე ბიჭო აი ხა შენ წარმოვიდე რას მეუბნები აი ხა ესე მე გავიდე ტატამზე და ვიღაც უცხო ადამიანთან ჩავდგე ჩობჯეში ანუ ცოტას ფიქრობ რა ამაზრზენი ხარ აბა რა უნდა ბიჭო რა მნიშვნელობა აქვს უცხოს და იმას გამაგები რა უნდა ქნა ბიჭო წარმოვიდგინე ხა ადამიან საერთოდ არ ვიცნობ არანაირი ურთიერთობა არ გვაქვს და მივიდე და ჩობჯეში ჩავიდე თუ რას მეუბნები რა ხო ჯერ ხო უნდა გავიცნო რაღაცა ურთიერთობა გქონდეს მე რა შეიძლება განვითარდე ჩვენი ურთიერთობა ისე რომ ჩობჯენის და ყველაფერი მოყვეს და საერთოდ შენ ვინ გონი ვარ ვინ გონი ხარ ბიჭო და სამგზის ჩემპიონი ხარ ძმაო ძიმეწონით კატეგორიაში გია თუ თარაული ძმაო გიჟი ხარ ლომი ხარ ამტრევ ბიჭო ყველაფერს აქამდე ამტრევდი და ახლა რა დაგემართა მითხარი გამაგები ხო და აღარ მინდა რომ ვიყო აღარ მინდა რომ ვიყო ყველაფერი არ მინდა რომ ვიყო ჩეულები ადამიანი მინდა ვიყო თბილი და ტკბილი არ მინდა ეს ძალადობა არა მინდა რომ ადამიანება სხვა კუთხით გამიცნო და სხვა თვალით შემომხედონ მინდა რომ ჩემი ინტელექტის დაინახონ შენ რა გონია ხა მე მარტო ჭიდაობა ვიცი არამედ მე ვიცი რომ საწალობე ხმენ უბადრუკო ვარსკე რამე თუ მან უარყო ჭეშმარიტი სამწმუნოება და აღიარა არტოშანი და შეერწყა უხთოთა საიდან იცი გია ეს ეს იყო ბოლო რაც ვისწავლე მეორე დღე ჭიდაობა შემიყარეს და ვსიოდი დავთავრდა ჩემი ცხოვრება ჭიდაობა მეტი არ მინდა რა აი აი იქნება ამან მაინც გიშველოს შეუპატრონო შენ ა იქნება ამან მაინც მოგახიზლო ცოტა დავაი მიდი ახლა ბიჭო გენერატი ხარ აი ხა შენ რა შვები ბიჭო რა შვები რატო წმინდა გია დაანებ ტატამიზე გადი არ არის შენ რა გითხარი რატო აკეთებ ამ ყველაფერს გამაგებინე ბიჭო რატო დამტანჯე ბიჭო ადამიანი საერთოდ ნორმალურად რა შვია რატო ვაკეთებ ეხა წარმოიდგინე მოწინააღმდეგე ჩემი მოწინააღმდეგე წუთელი რო შემოვიდეს და აქ რო დაგვინახოს რომ მთელი ფედერაცია უნდა ლაპარაკოს რომ ის ზანზორი და გია იქ ნაგახო გინდა ბიჭო რა გინდა გადი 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 რიგზე ახალ გადამრიე ჭკვიდან დავაი მოიხოდე ცოტა კაი შო ჰო აუ მიდი ბოდიში ანზო რა მიდი აუ მარა შო გავალ იმას დავშლიზ მიდი გადი გადი ვიხარ შენ ა ვაი დედა აუ ანზიკ რა გინდა ბიჭო ჩემ თავს გავიცებ კიმანოზე ტრუსიკის ზოლი ხო არ მეტყობა ან ხო არ მინდა რას ხო არ ნაკი ბიჭო რა გინდა